Премьер-министрის ინიციატივით ფაშისტური გამარჯვების 70 წლის თავთან დაკავშირებით ჩვენ ვეტერანებს ომში მონაწილეებს მიეცემათ 1000 ლარის ოდენობით დახმარება. საქართველოში ჩვენ დღეისთვის ყავს 1800 ომის მონაწილე შესაბამისად და კიდევ 500 ის მოქალაქე რომელსაც აქვს მარჩენილი დაკარგული სტატუსი. შესაბამისად საქართველოს მთავრობა გამოყოფს 2 მილიონ ლარამდე ამ კონკრეტული ინიციატივისთვის. ასევე თქვენ შეგახსენებთ, რომ შარშან ჩვენ გამოყავით 400 ლარი ვეტერანებისთვის, დიდი სამამულო ომის ვეტერანებისთვის და 200 ლარი მარჩენილი დაკარგულებისთვის. სამწუხარო წინა პერიოდებში მათ დახმარება ეძლეოდათ მხოლოდ 200 ლარის ოდენობით, ასე რომ თქვენ შეგიძლია დარწმუნდეთ ამ შემთხვევაში რამდენად დიდი განსხვავება იქნება, რამდენად ჩვენ ვაფასებთ მათ წვლილს ამ დიდ გამარჯვებაში და შესაბამისად ფიქრობთ, რომ ამ პატარა თანხით მაინც, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ მოვაგვარებთ ყველა მათ პრობლემას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათ მიეცემათ საშუალება, რომ ღირსეულად შეხვდნენ ამ ღონისძიებას. გარდა ამისა, ასევე ჩვენ დავამტკიცეთ დღეს სამოქმედო გეგმა, როგორც 9 მაისის, ასევე 26 მაისის აღნიშვნის სამოქმედო გეგმა, როგორც შარშან თქვენ ყველა საქართველოს მოქალაქეს მიეცემა საშუალება, რომ მიიღეს მონაწილეობა იმ საზეიმო ღონისძიებებში, რომელიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ამ ორი თარიღისთვის. შემდეგ თქვენ უფრო დეტალურ ინფორმაციას მიიღებთ ბუნებრივი ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ ფიქრობთ, რომ ორივე სახელმწიფო ზეიმი სტოლფასი გახდება და თქვენთვისაც იქნება სასიამოვნო. აღლუმი არ იქნება, ჩვენ დავამკვიდრეთ ეს ტრადიცია ბოლო ორი წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ გვაქვს ფიცის დადების ცერემონია, ეს იქნება წელსაც თავისუფლების მოედანზე. ჩვენ შემდეგ გვექნება სახალხო სეირნობა, ეს სახალხო ზეიმი, რომელიც ჩვენ შარშანა და შარშან წინაც ჰქონდა, რუსთაველის გამზირზე, ანუ რესპუბლიკის მოედნიდან დაწყებული რუსთაველის გამზირზე გვექნება განლაგებული, იქნებიან ისევ სამინისტროები თავისი პროექტებით, გასართობი ღონისძიებებით, კონცერტებით. ასევე არის ბუნებრივად დაგეგმილი დიდი კონცერტი საღამოს პარლამენტის შენობის წინ და ასევე ეს ასეთი საზეიმო ღონისძიებები იქნება, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ თბილისში, არამედ ყველა თითმართველ ერთეულში. ასევე იქნება გამოყვანილი ისევ სამხედრო ტექნიკა, ისტორიული კოსტუმები, გამოფენები. ფიქრობთ, რომ კაფეებიც და ასე კვების ობიექტები შემოგვიერთებიან და ეს ყველაფერი იქნება ძალიან ინტეგრირებულად ან კარგად ერთ სივრცეში მოწყობილი, ასე რომ ფიქრობთ, რომ ამ ძალიან კარგი ზეიმი გამოგვივა ყველას.